ალბათ ჩემს მშობლებს რო კითხოთ, ისინიც ვერ გეტყვიან რაზე უმუშაობ ყოველდღიურად. ამ ვიდეოში თან წაგიყვანთ და შევეცდები უცებ მოგიყვეთ ჩემი საქმიანობის შესახებ. თუ დაგაინტერესებთ, შემიძლია უფრო ვრცელი ვიდეოების გაკეთებაც. ჩემი კვლევების ძირითადი მიმართულებაა ხელოვნური ინტელექტი და პერსონალიზირებული მედიცინა, რომელიც აერთიანებს რამდენიმე სფეროს, მათ შორის კომპიუტერულ ბიოლოგიას, ბიოსტატისტიკას, კომპიუტერულ მეცნიერებებსა და მედიცინას. ჩემი სადოქტორო კვლევის დროს ვსწავლობდი დემენციებს და ვმუშაობდი ადრეული დიაგნოსტიკური მეთოდების გაუმჯობესებაზე. ახლა ძირითადად ვმუშაობ პრიონულ დაავადებებზე და ომიქს მონაცემებზე. Multi-omics აერთიანებს გენების ექსპრესიის რამდენიმე დონეს. ქართული ტერმინების არარსებობის გამო ინგლისურად გეტყვით, ესენია genomics, transcriptomics, proteomics და metabolomics. ამას გარდა ჩართული ვარ დაახლოებით 10-მდე განსხვავებულ პროექტში. ზოგ კვლევებზე უშუალოდ მე ვმუშაობ და ზოგ შემთხვევაში ვხელმძღვანელობ მაგისტრანტებსა და დოქტორანტებს. ერთ-ერთი ჩემი მაგისტრანტი მაგალითად მუშაობს გენური ინჟინერიის ოპტიმიზაციაზე. ვცდილობთ შევქმნათ AI მოდელი, რომელიც უფრო ნაკლები მონაცემებით შეძლებს gene editing-ის პროცესების ეფექტურობის განსაზღვრას, რათა შევამციროთ ლაბორატორიაში დახარჯული რესურსები. მიუხედავად იმისა, რომ ქიმია და ბიოლოგია მაქვს ბაკალავრზე ნასწავლი, ახლა უმეტესად ჩემი სამუშაო არის პროგრამირება. ლაბორატორიაში ექსპერიმენტების კეთება თითქმის აღარ მიწევს, თუმცა მაქვს პროექტები, რომლებიც აერთიანებს როგორც wet labs, ასევე კომპიუტერულ მეთოდებს. უმეტესად ყოველდღე ვვარჯიშობ, თუნდაც ნახევარი საათით და ამ დღეს მაგალითად მე და ჩემი მეგობარი ცხელ ეგრეთ წოდებულ hot იოგაზე ვიყავით. ზოგადად ჩვეულებრივი იოგა მირჩევნია, მაგრამ ამ დღეს წვიმაში მოვყევი და ისეთი გაყინული მივედი ამ დარბაზში, რომ არაჩვეულებრივი არჩევანი იყო. თუ დღის განმავლობაში ბევრი შეხვედრა მაქვს, ხანდახან ყველაფერს ვერ ვასწრებ და ვარჯიშის შემდეგ ვაგრძელებ ხოლმე. როცა ამოვწურავ ჩემი ენერგიის მარაგს, ვცდილობ დღიურს და წიგნებს დავუთმო დრო. თუ სევერენსის ან თეთრი ლოტუსის ახალი სერია არაა გამოსული. სულ ეს იყო, თუ დაგაინტერესებთ, კიდევ უფრო დაწვრილებით მოგიყვებით ხოლმე სხვა ვიდეოებში. კოცნითა გეხვევით.